ეს იყო ნინო სამგურაშვილი, მადლობ ნინო. Reconstrucția და განვითარების ევროპული ბანკის ახალი კვლევები BRD-მ გამოკითხა 28 ქვეყანას ჩაატარა და საერთო ჯამში 30000-მდე რესპონდენტის პასუხები გაანალიზა, რომელიც სექტორის მომსახურებაა განსაკუთრებით გაუმჯობესებული ქვეყანაში, როგორია დობის ხარისხის სხვადასხვა უწყებების მიმართ და რამდენად ოპტიმისტურია მოსახლეობის განწყობა. Რა შედეგები აჩვენა საქართველოში BRD-ს მიერ ჩატარებულმა გამოკითხვამ, ამის შესახებ უფრო დეტალურად ნათია გოგსაძე ისაუბრებს. Europa Reconstrucțiisă de Garantare Bizbank, Mangamukitho, Orieta Sexuitului Șendek, Irvela Chatara, Gavlinieni, Organizații Sculeva și Ozdat Hratați, Respondenti, Monacile Opta. Nu uite, o dimisare, Mangamukitho, Life in Transition, Anu Garantare Badik, Vekana Bizhore Bizculeva Kuya, Amgera Daptore Masa, Cartelos, Business Garemo, Dasalu Standard Epsta, Dasalu Europa Sculeva, Psia Daresta, S-a interesat Șendek, It's Miras. Ibiardis Gamukitho, Smihaduit, Kairkuarom, Sakartelos, Corupția, Stambrzolis, Mihaduit, Pirul Adgilzea. Da, iti atuara, tu ai scris anas și corupții, donem, mi-i biardim, șekit, am formulire bidasua, sakatolo, șem, tola, șem, masahleu, bisak, maut, didi odenoba, samuzat frameti, procenti, atshadep, som, da, iti, am o monocemit, sakatolo, irvalat gilzea, gamukit, hul, odstarva, kve, anas, șoris. Asta vei, calke, gamukit, hua, chatar, da, ibis gazarko, od, masahleu, bis raudenobas, tașirdak, tam izgadahta, bolo, perioci, am o șarub, sakatolo, șem, gasi, gamut, stileba, axum, holod, oru, procent, samuzat, da, bali monocemit, ari, saprangeci, șvede, ხოლო რადიკალურად განსხვავებული მდგომარეობაა ჩვენ სამეზობლოში, მაგალითად აზერბაიჯანში, გამოკითხულთა 50% აცხადებს, რომ ბოლო წლებში მას ქრთამის მიცემა დასჭირდა. Საუკეთესო მაჩვენებელი კი ქვეყანას საჯარო სერვისების გაუმჯობესების კუთხით აქვს. სამხრეთ საქართველოს კვლევაში მონაწილე 28 სახელმწიფოს შორის მეორე ადგილზე მოხვდა. Estonetis, Shemdek, is aghmosavlet Evropis qvela kveqanas usrebs, magalitad Slovakets, Ungrets, Polonets, Latvias da Rusetsats. Liderii საქართველოს საჯარო დოკუმენტების გაცემის კუთხით ამ სერვისით მოსახლეობის 92% აქვს მაყოფილი, შორის ამ სექტორში საქართველოს ესტონეთის ლიდერობა 2%-იანი სხვაობის გამო წაართვა, დასავლეთ ევროპას კი 12%-ით გაუსწრო. Მოქალაქეების მომსახურება ჩვენ ქვეყანამ 2006 წელთან შედარებით საგრძნობლად 33%-ით გაუმჯობესა. IBRD-მ რესპონდენტები ცალკეული ინსტიტუტების შესახებაც გამოკითხა. კვლევის მიხედვით გაირკვა, რომ საპატრულო პოლიციის მუშაობით 75% აქვს მაყოფილი. 2006 წელთან შედარებით ეს მონაცემი 4%-ით გაუმჯობესდა. Gavlenianma organizațiam isiț gaarkuia tu vis endoba qvelaze metad mosakhleoba am kutkhit dabali machvenebeli sasamartlos aqs 38%-it. Tumca, 2006 წელთან შედარებით სასამართლოს მიმართ მოქალაქეების დამოკიდებულება პოზიტივისკენ არის შეცვლილი. IBRD-ის უკვლევის შედეგები დღეს გახდა ცნობილი. Ak 250-ზე მეტი სერვისია შესაძლებელი ერთ სივრცეში. Შესაბამისად, სწორედ აი ამან მოქცა ჩვენ პირველი ადგილი გამოკითხულ ქვეყნებს შორის. Სწორედ აი ამან გააკეთა ის, რომ მოქალაქე ჩვენთან არის სერვისები ყველაზე მაღალ დონეზე, თუ სადმე შეიძლება იყოს მსოფლიოს მასშტაბით. Ნომერ პირველი ადგილი საქართველოს საჯარო დოკუმენტების გაცემის კუთხით 28 ქვეყანას შორის დაიმსახურა. Საერთაშორისო კვლევა ავტორიტეტულმა ორგანიზაციამ, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა 5-წლიანი შუალედის შემდეგ 2011 წელს გამოაქვეყნა. IBRD-მ გამოკითხვა გარდამავალი ქვეყნების, მათ შორის პოსტსაბჭოთა, აღმოსავლეთ და დასავლეთ ევროპის სახელმწიფოების ბიზნეს გარემოს შესასწავლად ჩაატარა. კვლევის შედეგები დაგინდა, რომ საჯარო სერვისების განვითარების კუთხით 2006 წელთან შედარებით საქართველოს მნიშვნელოვანი პროგრესი განიცადა. Საქართველოში ყველაზე მარტივია ოფიციალური დოკუმენტების მიღება ყველა გამოკითხულ ქვეყანას შორის. Და მე შეგახსენეთ, რომ ამ ქვეყნებში, გამოკითხულ ქვეყნებში არის განვითარებული ქვეყნები შეყვანილი, როგორც არის საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი, გერმანია და ასე შემდეგ სხვადასხვა ქვეყნები. Ზოგადად თუ ავიღებთ სახელმწიფო სერვისებს და მომსახურებებს, ჩვენ ვართ მეორე ადგილზე, მხოლოდ ესტონეთი გვისწრებს ამ კუთხით. Საერთაშორისო კვლევაში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო კორუფციის კლების მაჩვენებელია. გამოკითხულთა 78% ამბობს, რომ საქართველოში კორუფცია შემცირდა. IBRD-ის მიერ მომზადებული დოკუმენტის მიხედვით მინიმუმამდეა დაყვანილი იმ ადამიანთა ოდენობა, რომლებსაც ქრთამის გადახდის გამოცდილება აქვთ. ამ პარამეტრში საქართველოს ანალოგიური შედეგი აქვს ასევე გავლენიანი ორგანიზაციის საერთაშორისო გამჭვირვალობის ბარომეტრითაც. Procentul ნაკლები ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში კორუფცია პრობლემა აღარ არის ნამდვილად. Ანუ ეს მონაცემები არის ჩვენთვის ძალიან დამაიმედებელი და ჩვენ გავაგრძელებთ ისევ ისეთივე შემართებით მუშაობას და ბრძოლას კორუფციის წინააღმდეგ, აღმოფხვას ასევე იმ კორუფციის მიზეზებისა, რომელიც იწვევს ზოგადად ამ სამართლა დაღუპების ნებისმიერ სახელმწიფო თუ არასახელმწიფო ორგანოში და საბოლოო ჯამში შევესწრებით, რომ ეს პრობლემა დაუხოროთ საქართველოში.
IBRD-ის მიერ ჩატარებულ კვლევებში ის გამოწვევები და პრობლემებიც გამოიკვეთა, რომლის წინაშეც ქვეყანა ამ ეტაპზე დგას. Მათ შორის არის მოსახლეობის კმაყოფილება ცხოვრების დონით. Ამ პარამეტრის მაჩვენებელი დასავლეთ ევროპასთან შედარებით დაბალია. Გარდამავალ ქვეყნებთან მიმართებაში კი თანაბარი. საქართველოში ცხოვრების დონით კმაყოფილი 85%-ია. განვითარებად ქვეყნებში 23, ხოლო დასავლეთ ევროპაში საკუთარი საცხოვრებელი პირობები გაცილებით უფრო მეტს, 72%-ს მოსწონს. Გამოწვევებად რჩება კვლევის თანახმად ცხოვრებით კმაყოფილების მაშვენებელი, რომელიც არის დაბალი სხვა ქვეყნებთან შედარებით, თუმცა შესამჩნევად მაღალია ოპტიმიზმის მაჩვენებელი. Მოსახლეობა არის იმედით განწყობილი, მომავლის მიმართ ეს ძალიან მისასალმებელია. Დასავლეთ ევროპასთან შედარებით საქართველოში გაცილებით მაღალია მოსახლეობის ოპტიმისტური განწყობა. Ამ მაჩვენებლით საქართველო ტრანზიტულ ქვეყნებსაც უსწრებს. Მაშინ, როდესაც ევროპაში იმედიანი განწყობა საზოგადოების მხოლოდ 20 გარდამავალ ქვეყნებში 50-ს, საქართველოში კი 60-ზე მეტ პროცენტს აქვს. Ეს ლიკვიდობის კრიზისი, რომელიც მოვა საფინანსო კრიზისი, პირდაპირ საქართველოს არ შეეხო. Იმის გამო, რომ მსოფლიოს ეკონომიკურ კრიზისს ქართული ფინანსური სექტორი კარგად გაუმკლავდა და რეფორმები დაჩქარებული ტემპით გაატარა ბანკების მიმართ, მოსახლეობის ნდობა გაიზარდა. IBRD-ის კვლევაში ქართული საფინანსო ორგანიზაციების მიმართ მოსახლეობის ნდობა 60%-ით არის განსაზღვრული. დასავლურ მაჩვენებელს თითქმის სამჯერ უსწრებს. ევროპაში საბანკო სექტორს მხოლოდ 25% ენდობა. Საქართველოში საბანკო სექტორის მიმართ ნდობის დას ხელი შეუწყო იმ ფაქტმაც, რომ საქართველოს საბანკო სისტემამ შედარებით ადვილად გადაიტანა გლობალური ფინანსური კრიზისი და ზრდა განაგრძო. Თვითონ რაც შეეხება ციფრებს, შიში გამოხატულ ზრდას, დეპოზიტები საკმაოდ სწრაფად იზრდება. ამჟამად 5 მილიარდს გადააჭარბა, რაც ისტორიულად ყველაზე მაღალი მაჩვენებელი არის. ნომისათვის კრიზისამდე 3 მილიარდის ფარგლებში იყო. ასევე გაიზარდა ეკონომიკის დაკრედიტება. საერთაშორისო კვლევის თანახმად გამოკითხულთა დიდი ნაწილი ენდობა ჯარს, პრეზიდენტს და ეკლესიას. საპატრულო პოლიციის მუშაობით კი საკმაოდ დიდი ნაწილია კმაყოფილი. Მე შეგახსენებთ, რომ საკმაოდ საინტერესო კვლევა საქართველოსთან მიმართებაში ჩატარებული აქვს ისეთ გავლენიან ორგანიზაციას, როგორც არის Transparency International-იც და კორუფციასთან მიმართებაში საქართველოს მონაცემი ემთხვევა IBRD-ის მიერ ჩატარებულ კვლევას. ამ კვლევაში საქართველო კორუფციასთან ბრძოლის კუთხით ნომერ 1 ქვეყნად არის მოხსენიებული.